un altui driver si dan tauta, dar ce-am dat tot Tbilisi, cu e ușin pesa ce-am dat Otmen Daviti da imar tauta, că o zi, o zi, o șetechi, pes chide da imar tauta, este un pic noi, este aris Israelul, romeli, și grita a partia și ce-am prins. Ისა სამხრეთ პარტია, ამიტომ ჩვენი ყველა ძალის ხმება მიუხედავად ამ განსხვავებული პოზიციისა, რომელიც თქვენ მოისმინეთ ამ უკრაინაში, იქნება ერთიანად გაერთიანებული ჩვენი პრეზიდენტის კანდიდატმა ეს გამარჯვებები ბოლომდე მიიღოს. Ის რასაც პირდებოდა ივანიშვილი, რომ ევროპას გააკვირებდა წინა საარჩევნო პერიოდი, გააკვირდა ევროპა, იმიტომ რომ ის როლა შიდა პრაინერში ამ დეკორიამ მასთან მოხდა, მარტო საქართველოში მოხდა, ის უბრალოდ საშუალებას არ აძლევს პრაიმერის მონაწილეებს თავის ოჯახში, პარტიულ ოჯახში დივიდნენ და სამით გამოხატონ თავისი პოზიცია და მეორეს მე შემიძლია ვითხრათ, რომ ის განსირამი შევარდნაძის პერიოდში ხდებოდა მახსოვს მარნეულში 2002 წელს და ამის შემდეგ ორ წელიწადში შევარდნაძემ თავისი მოღვაწეობა დაასრულა.